კარალეთში მომხდარ ინციდენტთან დაკავებასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. უწყების განცხადებაში ნათქვამია, რომ 2012 წლის 11 ივლისს სოფელ კარალეთში კოალიცია ქართული ოცნების მომხრეებსა და მოწინააღმდეგეებს შორის ინციდენტი მოხდა. სიტყვიერ შეურაცხყოფას ფიზიკური შეხლა-შემოხლა მოყვა პოლიციის მიერ ფაქტის ამსახველი ვიდეო ჩანაწერის შესწავლის შედეგად იდენტიფიცირებული და დაკავებულები არიან ინციდენტის მონაწილე პირები. ცოტნე შენდელია, კახარგურგიაშვილი, ვლადიმერ ჯანეზაშვილი და გიორგი გოჩაშვილი. ასევე დაკავებულია ლევან მაისურაძე, რომელმაც სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა ჟურნალისტებს. შორის რაიონულმა სასამართლომ ხუთივე დაკავებულს 15 დღით ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა.